ასურს არ მოგიდგინოთ. ყველაზე პოზიტიური, მხიარული, უდარდელი მსახიობი ვახო ბიჭიკაშვილი, რომელიც გვესტუმრა და დარწმუნებული ვარ, აი გაგვამხიარულებს ახლა უახლოეს წუთების განმავლობაში და შეშინებული, შეშფოთებული. და უნდა მეთქვა ხო. და ესე იგი ვახო მოიცხოვა, რომ ეთერშო სათვალეებით ვიყავით. უფრო დაცულები ვარ. კორონავირუსს ვებრძვით მეგობრებო, უკვე მეორე შემთხვევა დაფიქსირდა, მინდა აღვნიშნო. პოზიტიური განცხობით, ფათაშორი. უდარდელ ტალღაზე არ დარდოთ იმაზე რა. არ დარდოთ, მაგრამ უნდა დავიცვათ მაინც ეს ამბავი, დორმები, რომ უფრო არ ვიდარდოთ ფერე საერთოდ. ანუ უფრო სადარდებელი არ ვიყავით. იცი რა მითხარი, მართლა განიცდი აი ამ თემას. იცი რა შეშფოთებული რაღაც ეტაპზე ვარ. რაღაც ეტაპზე შეშფოთებული ვარ. მაგრამ მაინც პოზიტიური ხარ. ნუ რა ვქნათ, მაგრამ ეს უდარდელი. შეუყურებ ხო საკითხს. ის როგორ გამიხარ და ის რომ აი კიდევ ერთი ახალი სიმღერით გვესტუმრე. ანუ აგძელებ, მოკლედ ალბომზე მუშაობ მე. აუცილებ მე რა დაგხვიდები. ბევრი ბევრი კარგი სიმღერები იქნებაო და ხო. მოკლედ მადლობა მინდა უთხრა ჩვენს მსმენელებს, რომლებიც არიან არაჩვეულებრივი ადამიანები და კატეგორია, იმიტომ რომ ესე უყვართ ჩემი სიმღერები, პირველი რომელიც შეიყვარეს იყო მალინა, შემდეგ უდარდელა და ეხლა იცი რა არის, აი უდარდელა ყველანაირი რეკორდი მოხსნა. როგორ მიხარია მე ეს ყველა? ხო, ეხლა მე აქ ხო უფრო ვაკვირდები, ეხლა ჩვენი რადიოს მიხედვით თუ ვიმსჯელებთ, შემიძლია თამამად თქვა, რომ აი ყველაზე მეტად ჩაიყვარეს უდარდელა. ხო და მადლობა თქვენს მსმენელებს და არიან ფანტასტიკურები. და ეს არის სტიმული იმისა, რომ იმიტომ რომ ჩამოყალიბებული გემოვნება აქვს თქვენს და გადაღვიძე. იცი რა, ასე რომ უსმინო. ხო და ეხლა მითხარი, ანუ ეს არის სტიმული სწორედ იმისა, რომ შენაგრძელებ ისევ ასე ვთქვათ სიმღერების შექმნას, თუ ჩაწერას. იცი რა არის, ჩემოთაკო, მე არ ვარ მომღერალი, ამ ხას უსვამ რა თქმა უნდა და მინდა პროდუქტი შევთავაზო ადამიანებს განსხვავებული ფორმით. ჩვენ ვაკავერებთ სიმღერას ძირითადად ისეთ ჰიტებს, რომლებიც არის წარსულში დაწერილი, მაგრამ სასიამოვნოდ მოსასმენი და ისე ვთქვათ, მე ვთვლი რომ გემოვნებიანი იმ დროისთვის და ეხლაც და ვცდილობ რომ როგორც იუმორისტმა ადამიანმა, მხიარულმა ადამიანმა ივაწოდო განსხვავებული ფორმით და არა იმით რომ მომისმინოს ვიღაცა ძალიან განსაკუთრებული ყურით და შეიტანოს ჩემში რაღაცა შენიშნები. თუნდაც შეიტანოს, ეს არის პრობლემა უბრალოდ. თავარია კორონას ეკლესია. კორონას ვერ თავარია და ეხლა ისეთი სიმღერა მოვიტანა კორონას კი არა, სულ გააქროს ყველაფერს. ესე იგი ეს სიმღერა მე როგორც მივხვდი ეძღვნებათ ემიგრანტებს. ხომ ასეა, ემიგრანტები ესეც სახელწოდება აქვს და მოდი გითხარი მუსიკის ავტორი ვინ არის, ლექსივის ეკუთვნის და თავისთავად აქ ჩვენთან ხო ზედასართულზე ჩაიწერა როგორც მე მივხვდი, იმიტომ რომ გელოდებოდი. ყველაფერს გეტყვით. მოკლედ ტექსტი და მუსიკა და იდეალს ეკუთვნის ხო ამ სიმღერას. აუცილებლად მანაც მივხვდი. ტექსტი და მუსიკა ეკუთვნის ალბათ მე ვფიქრობ ყველაზე გემოვნებიან კომპოზიტორს. და ფანტასტიკურ ადამიანს დიდებულ ნუგზარ ერგემლიძეს, რომელიც ძალიან მიყვარს, ნამდვილი წუთის წინ ვსაუბრე ფანტაშორის. მოვიკითხოთ თუ გესმენთ ახლა. და მეც მინდა რომ დიდი სიყვარულით მოვიკითხო ბატონ ნუგზარი და მოვეფერო რა თქმა უნდა. ეს დიდებული ერთი ამბავი ჩავატარეთ. მეორე ამბავი იდეა ეკუთვნის პაატა სილაგაძეს. მე პაატასთან თანამშრომლობ PS Studio, რომელიც არის ძალიან ფანტასტიკური სტუდიაც და არ ვიცი რომ არა ეს სტუდია ვინ იქნებოდა ვახო ბიჭიკაშვილი კი არა ბევრი მომღერალი წარმატებული მე ასე ვფიქრობ. მაგრამ პაატაც არის ჯადოქარი ამ ყველაფრის და ახერხებს იმას რომ მე მამღეროს, მე მამუშაოს და მე მომცეს იმის სტიმული რომ რაღაცა შოუს სახით წარდგეთ ჩვენი რადიო მსმენელის. ის რომ კარგი გამოვიდეს და მსმენელთან მივიდეს ის რაც საჭირო. რა თქმა უნდა და ვფიქრობ ვიდეო რგოლების გადაღებასაც სხვა მომავალშიც ეხლაც შესაძლებელია რომ ამ სიმღერაზეც გადავიღოთ, მაგრამ ჩვენ ყოველთვის ვიწებთ რადიოთი, რადგან რაღაც ეტაპზე მსმენელები ის კატეგორია, რომელიც არის ჩამოყალიბებული გემოვნების, კიდევ ერთხელ გაუსმევ ხაზს და არის არ დაიდარდოს მსმენელი, ვეთყვი რომ კიდევ ერთი კარგი სიმღერით მოვედი მე. თავარია თქვენ როგორ მიიღებთ ამ ყველაფერს, როგორ შეგიყვარდება? დაწნებული ვარ ისევე მიიღებენ როგორც სხვა სიმღერები, რომლითაც გვესტუმრე და მე როგორც ხვდები, ანუ ისევ და ისევ ამ სტუდიაში მრავალი ბევრი კარგი სიმღერა ჩაიწერება და აპირებთ რომ რაღაცნაირად პროექტის სახით იყოს ხო წარმოდგენილი.
თვითონ ღონისძიებაზე სადაც კი მოხვედრილ ვარ ემიგრანტებთან ერთად ეს სიმღერა გაჟღერებულა რომელსაც დიდებული ასევე ადამიანი ჩემთვის ძალიან საყვარელი უჩა კორძაია ასრულებდა და მინდა რომ აი დიდებულად იყოს ნაცელში მისი სრული ნამდვილად იმიტომ რომ ძალიან მიყვარდა უჩა და ძალიან უყვარდი უჩასაც რაღაცა ეს სიმღერაც ესე შევკარით რომ ვიწყებ უჩათი და შემდეგ კიდევ იქნება უჩას რაღაცა ესეთი ჩასმული რაღაცა გარკვეული პარტიები ხო რაღაცა ისე გავაკეთებთ ხოლმე როგორც უდარდელაში გამოვიყენებთ მოგწონს ეს მიმდინარეობა რომ ვახსენებთ რომ ეს სიტი იყო ნამდვილად იმ პერიოდშიც და ეხლა არის თანამედროვე ჟღერადობის ეს ყველაფერი გასაგებია კარგი ეხლა ემიგრანტებზე გამახსენდა რაიმე გასვლითი კონცერტი ხომ არ გვაქვს რომელიც შეგვიძლია უკვე დავაანონსოთ ჩვენს ეთერში ის არის იტალიაში იყო სხვათა შორის მაგრამ ეს კორონაში რა გავაკორონა არ გადადებია როგორც ვთქვი რეისი მაისის თვეში არის მაგრამ მედია რომ მაისამდე აღარც კორონა და აღარც არანაირი ვირუსი აღარ არსებობს სოფლიოს მასშტაბით მაისში არის დაგეგმილი რა თქმა უნდა იტალიაში მივდივართ არის ასევე სტოკჰოლმში არის ასევე კალსრუეში დაგეგმილი გერმანიაში და მოკლედ ბევრი გასვლითი კონცერტები არის კი გვაქვს კონცერტები საბედნიეროდ ველოდებიან ჩვენი ემიგრანტები და ჩვენ შევხვდებით ხო და ემიგრანტებს მოდი ვაჩვქოთ ახლა ყველასათვის ნაცნობი სიმღერის შენებური ვერსია რომლითაც დღეს გვესტუმრე და ესტუმრე რადიო არ დაიდარდოს მე მინდა პირველ რიგში ჯანმრთელობა გისურვა ყველას თელს ერთ თელ საქართველოს უსურვოთ ჯანმრთელობა თავის თავად სრულიად საქართველოს და მადლობა რომ აი ესეთ მძიმე პერიოდში დაძაბულ პერიოდში მაინც მოხვედი აი როგორ გიყვარს შენ ახლა ემიგრანტები აი ამ ყოველფრით გამოჩნდა და როგორ გიყვარს შენი ერი და ბერი ყველა ეს ადამიანი ვის ახლა გვისმენს მადლობა ახალი სიმღერისთვის სტუმრობისთვის და დაგემშვიდობები მომავალ შეხვედრამდე კიდევ ერთხელ მადლობა ყველას აბსოლუტურად ბატონ უზარგემლიძეს ბატა სილაგაძეს და აი ყველას აბსოლუტურად ვინც რადიო არ დაიდარდოს რადიო არ დაიდარდოს და იმ ადამიანებს ვინც ამ სიმღერას კიდევ ერთხელ შეიყვანეს გულშემატკივრებს ყველა იმ ადამიანს ვისაც უყვარხარ შენ და უყვარს შენი შემოქმედება ასე ვთქვათ ყველაფერი ერთად აღებული რასაც შენ საქმიანობ და რასაც შენ აკეთებ წარმატებებს გისურვებ მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებით